Картошка. Вторая картошка. Так кабачок, а не картошка. ესე გამოიყურება ახლა ჩვენი აბანო. გავხეხე, გავწმინდე, ახლა ისიც გავხეხე და მას გაჩამოვავლებ. აი მეებს გავხეხავ ყველაფერს, ტოლეთს გავხეხავ, აქავრობას გავხეხავ და სრულ შედეგს გაჩვენებთ. აქ დავალაგე ახლა აქავრობა. ესე გამოიყურება. და კიდე როგორც განახეთ, გავწმინდე ყველაფერი, გავაბრიალე. პროცესი არ გადამიხია, ჯერ ეს სველია. უნდა გაიშლეს. ესე გამოიყურება ჩვენი ლამაზი აბანა. საკვარელი. ეხლა ყავას დავლებ. და ეხლა შევთავ სამუშ კომპიუტერს და დავიწყებ მუშაობას. დღეს სულ ეს იყო. გაგრძელება იქნება, რა თქმა უნდა, ამ ბლოგს. რა ვიყიდეთ ესეთი კვილის ჯაგრისები ვიყიდეთ. ეს შამპუნი და კოლა. ხშირად არ ვყიდულობთ ყავსონს ხშირად, მაგრამ წესი ორჯერ არის ხოლმე. ეს შაურმა. ეს მეორე შაურმა და ეს მესამე შაურმა. მოგესალმებით ჩემო თბილო მეგობრებო, როგორ ხართ? დასასვენებლად იყავით დასრულები თუ ეხლა ისვენებთ? ეხლა პირველად ჩავერთე ცოტას გაგესაუბრებით რაღაცებს, მოვყვები, ვისაუბრებ თქვენთან ერთად და ესეთი ვლოგი იქნება დღეს ჩემო თბილებო. დიდი ხანი არ მქონია ესეთი ვლოგი, იმიტომ რომ საერთოდ არ მეცალა ესე გამოსასვლელად. ეხლა დავიბანე და იმდენად კარგი გრძნობა ზოგადად რომ დაიბანე. ვინ ხართ ესე? რა თქმა უნდა ყველა. ეხლა კრემი ტყავისი, რასაც ვისმევ ხოლმე სულ. მეც არაფერს არ ვისმევ. და რავი ესე გამოიყურება ჩემი სახით, ასევე ნიღაბს ვიკეთებ სულ. არა ამ ბოლო დროს არ მქონდა გაკეთებული წინა ვიდეო თუ იმის წინა იყო არა მახსოვს თქვენთან გავიკეთე ნიღაბი. მიკროფონი მოვიტანე, იმიტომ რომ ხმაურია, გარედან კარებები გაღებული მაქვს და სანამ კონდიციონერი გვექნება დამონტაჟებული, მანამდე ესე ვიქნებით. როდის იქნება ჯერ არ ვიცი. რაც შეეხება ჩვენს გადამობარგებას. სანამ გადამობარგდებოდით, რა თქმა უნდა, რემონტი მიმდინარეობდა ჩვენ სახლში, ჩემ მეუღლე საერთოდ არ ვიცი თუ გადარბენაზე იყო, საერთოდ ერთი წუთიც არ ქონდა დრო. მე ვიყავი სულ ბავშვებთან და პლუს პარალელურად ამ მუშაობდი. ნუ იმ პერიოდში ახლა ვთქვათ სეზონი რო არა გვაქვს, ძალიან ბევრი ხალხი არ ყავს. და როგორღაც წავედით წინ. ეხლაც სრულად არ არის ჩვენ რემონტი დასრულებული, მაგრამ გადავწყვიტეთ მე და ჩემი მეუღლემ, რომ ეხლა გადასულიყავით, იმიტომ რომ ამ სეზონის პერიოდში ვერაფერს ვერ გავაკეთებდით მაინც. იმიტომ რომ ძალიან რთულია. ჩემი მეუღლე 6 საათზე რომ მოდის სამსახურიდან, მე 6-ის მერე მუშაობ. ფაქტობრივად არ გვაქვს საერთოდ დრო, რომ ესე ვთქვათ, ისე მოსულიყო და ნუ ესე ვთქვათ, რაღაცები გააკეთებინა სახლში.
რემონტის ძალიან დიდი ხანი დაგვჭირდა, იმიტომ რომ სახლშიც რო ვიყავით, იქაც გჭირდებოდა რაღაცეები, აქაც გჭირდებოდა პლუს ყიდვა. შეიძლება რაღაც გააკეთო სახლში ხო, მაგრამ თვითონ რაც გჭირდება მასალა ან თუნდაც ნებისმიერ რამე ხო ხონდა იყიდო და როგორი უნდა იყიდო, უნდა არჩიო. აი ამაზე მიდიოდა ძალიან ბევრი დრო. რის შედეგადაც დიდი ხანი დაგვჭირდა. 2 წელი, როგორც გითხარით, გავიდა, რაც რემონტს ვაკეთებდით. წინა წელს რო გადმოვედით, ისე უბრალოდ, ესე ვთქვათ, გავაკეთეთ, ორსულად ვიყავი, ის პერიოდი იქეთ-აქეთ, ესე ვთქვათ, ესე ჩასრულდა და მერე უკვე 1 წელი, თითქმის 1 წელი არ, მაგრამ 9 თვე ზუსტად დაგვჭირდა, რომ რემონტი აი აქამდე, ესე ვთქვათ, მიგვეყვანა. იმდენად რთული ყოფილა. სინამდვილეში არ მეგონა ესეთი რთული თუ იქნებოდა. მეგონა რომ ყველაფერი ადვილი არის თქო, ნუ ამას გავაკეთებთ, იმას გავაკეთებთ, იმას და იმას. არა. არ ყოფილა ესე. არ ყოფილა ესე. ძალიან ბევრი დეტალები იყო, გასავლელი, ძალიან ბევრი დეტალები იყო. ისე თქო დასაზუსტებელი და რა ვიცი, საერთო ჯამში ძალიან მომწონს ჩვენი რემონტი. ძალიან ესე ვთქვათ, ყოველ გაკეთებაზე რაღაცებს შემეუღლეს ეუბნები, სულ გადამიღე ვიდეო, გადამიღე ფოტო, გადამიღეს, სულ წარმომედგინა თუ როგორ ავდგებოდი დილას, ყავას მოვიდუღებდი და ასე შემდეგ. სულ ესე წარმომედგინა ხოლმე და საერთო ჯამში ისეთია, როგორიც ჩვენ გვინდოდა, რაღაც დეტალები და სამატებელი თქვენც ხედავთ, რა თქმა უნდა, დრო არ გვაქვს და ნელ-ნელა ამ ყველაფერს გაკეთდება სიმართლე გითხრათ, არ ხარც ვჩქავროთ. რაც მნიშვნელოვანია სახლში, ყველაფერი ესე ვთქვათ, გვაქვს, თუნდაც სარიცხის მანქანა, მაციბარი, საჭმელი რო გააკეთო, აი ეს დეტალები ყველაფერი არის სახლში და საძინებელი და სად დივანიც კიდე. დანარჩენი ყველაფერი ნელ-ნელა იქნება, რა თქმა უნდა. სარკე რაც შეეხება, ერთი სარკე გვაქვს მხოლოდ აბანოში და სულ რაღაცნაირად სარკე რო არა, იქ სადაც ცხოვრობდით კომპანიის სახლში. სულ 4 სარკე იყო და სულ სადაც მივდიოდი, ყველგან სარკე იყო და ვიყურებოდი და აქ ეხლა ან ფანჯრებს უყურებ ხოლმე, ან იქ სადმელანდი თუ გამოჩნდება ან ტელევიზორს რაღაც, აი იქედან ვხედავ ჩემი თავს. ისე აბანოში და შეხვიდა რომ სარკეში შევხედო ჩემი თავი. ესეთნაირად. ზოგადად მახსოვს, ვინც რემონტს იწყებდა, ყოველთვის ამბობდა, რომ რთული პერიოდია. ჩვენ ყოველთვის ესეთნაირად იწყებდნენ, რომ ადვილი გვეგონა, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცეები, დეტალები იყო გასავლელი და ბევრი დრო დასჭირდა ამას. არც ასე ადვილი ყოფილაო და სულ მე ამ სიტყვებს გავურბოდი, რომ არ მინდოდა, რომ ადვილად ყოფილიყო ყველაფერი. და საერთო ჯამში თქვენც უყურებთ ჩვენს რემონტს. ყველა კარადა მე და ჩემი მეუღლემ გავაკეთეთ ესე ვთქვათ სრულად ჭერის მხელა, იმიტომ რომ მე არ მიყვარს ზედმეტად რო არის ესე ტასაცმელები როდევს ან და რაღაც ისეთი ნივთები, რომელიც ჩანს, არ მიყვარს. მირჩევნია რომ მაღლა კარადაში დავდო ის ნივთები, რასაც არ ვიყენებ, ვიდრე სადმე ისეთ ადგილას მეტოს. საერთოდ არ მიყვარს და ასევე ბავშვების კარადებიზეც ისე გავაკეთებინეთ, რომ ძალიან ბევრი სათამაშოებიც აქვთ, ტასაცმელებიც აქვთ და ყველაფერს იქ ლამაზად ჩაუწყობ. ნუ ეხლა ვიწყებ ნელ-ნელა, დრო ჭირდება ძალიან დიდი. ნელ-ნელა, ესე ვთქვათ, გავაგრძელებ ამის გაკეთებას. არ ვიცი თქვენთან ერთად იქნება ეს თუ თქვენ გარეშე, მაგრამ აუცილებლად განახებთ შედეგს. რო გადმოვედით, წარმოვიდგინეთ რომელი დღე იყო. ანუ დღე მგონი 11 იყო, გამთენიისას. მეგონა რომ 10-ში გადმოვიდოდით, მაგრამ ყველაფერი მოვამზადე, თქვენც ვიდეო გარის, შემიძლია აქაც მოვურთო, მაგრამ სულ მავიწლება მე რომ აქ უნდა მივუთითო ლინკი რომ გადახვიდეთ უყუროთ. და რო გადმოვიდოდით იმ დღეს 10 რიცხვი იყო, ივლისი. მოვემზადეთ ყველანაირად აბსოლუტურად ბარგები ორჯერ ჩავზიდეთ, შემეუღლემ წაიღო. ანუ არავინს არ შეგვიწუხებია თავი, ზოგადად ადამიანები ვართ, ვცდილობთ რომ ყოველთვის ჩვენით გავაკეთოთ და არც ჩემი ძმისთვის, არც მამიკოსთვის, ანუ არ მგვითქვია რომ, ანუ დახმარებაზე თორე მოვიდოდნენ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ გვგონა რომ ეს ადვილი იქნებოდა. მაგრამ თურმე იმდენი ბარგი გქონია, რომ ვერც ვიფიქრებდით, რომ ჩვენ ამდენი ბარგი გვაქვს. ისე მოხდა საბოლოო ჯამში, ორჯერ წაიღო ჩემი მეუღლემ ყველა ბარგი. და მესამეჯერაც რომ მოვიდა, უკვე იყო დაახლოებით 6:30. რას ნიშნავს, რა თქმა უნდა, ვინც ჩემი მაყურებელია დიდი ხნის, ეცოდინება რომ 6 საათზე მეწყება სამუშაო საათები.
კარგი, ყველაფერი უკვე მზად მქონდა, სუფთა იყო სახლი და დავასრულეს ანუ იქ 6 საათზე დავიწყე მუშაობა ეხლა ხო და კი შემეძლო ამეღო დეიოფიან ჩემს მენეჯერს მეთქვა რომ გადაბარგება მაქვს და შეიძლება, მაგრამ არ მინდოდა, იმიტომ რომ სეზონი არის და არ მინდოდა რომ ისე ვთქვათ გამეცდინა ან ესე დასვენება ამეღო ამ დღეს და 6 საათის მერეც დავიწყე მუშაობა, ვიმუშავე 12 საათამდე. შემდეგ ჩემ მეუღლემ რაც იყო დარჩენილი ბარგი ჩაიტანა მანქანაში ყველაფერი და მე კიდევ დავალაგე იქეთ-აქეთ ყველაფერი მოვწმინდე იატაკით და ყველაფერი ბოლოსაბოლოო შედეგიც განახეთ და დასრულდა. მე წამოვედით სახლში. აქ არაფერი არ ქონდა გაკეთებული, ისე ვთქვათ, დალაგება გენერალურად. გვინდოდა მოგვეყვანათ ამლაგებელი, მაგრამ ამასაც მოგიყვებით. ზოგადად ჩემ მეუღლე აკეთებდა ძირადად ყველაფერს და თან ალაგებდა. იმდენად, ესე ვთქვათ, სუფთად აკეთებდა, რომ არ მჭირდებოდა ესე ვთქვათ დამლაგებელი, მაგრამ გადასაწმენდი და გადაგასაკეთებელი ყოველთვის იქნება და ახლაც არის ზოგადად. ერთადერთი ფანჯრები მინდოდა, რომ მოგვეყვანა, ესე ვთქვათ, გასაწმენდად ფანჯრების. სხვათა შორის იმდენად დრო არ მქონდა, რომ ვერ მოვიძიე, სადაც ესე ვთქვათ გაგვიწმენდავდნენ ფანჯრებს. და ჩემ მეუღლე ერთ-ერთი კომპანიას წააწყდა, არ ვიცი, რეკლამით, კითხა, რომ ნუ რა ღირს, შემდეგ ისინი იმათმა თქვეს, რამხელა არის ფანჯრები, რამდენი ოთახი გაქვთ, ყველა ფოტოები გავუგზავნეთ ისა ისე და მოიწერე 780 ლარი, ანუ თქვენც ხედავთ ხო, 3 ფანჯარა არის და ამის გაწმენდაო. და ჩემ მეუღლე ხუმრობით მიწერა და 0 ზედმეტი ხო არ არის და ჩვენ ესე გავიცინეთ მეთქი რა არის თქო ეს 780 ლარი, ანუ მესმის ფასი, კი რა თქმა უნდა მათი ფასია, მაგრამ ზედმეტად მაღალი ფასია. ჩვენ ყველაფერს სპეციალურად ვაკეთებთო, ჩვენი ხსნარები გვაქვს და ასე შემდეგ. მე ზოგადად მეტი არც ერთ კომპანიასთან არ დავკავშირებული ვარ, იმიტომ რომ მე რომ მოვედი სახლში, გადავხედე და ვიფიქრე რომ მოდი მე გავწმინდა, ვცდი, თუ ძალიან არ გამიჭირდება, შემდეგ ვცადოთ და ვნახოთ სხვა კომპანია, ვიფიქრე ეს. და პირველ ორჯერზე, ესე ვთქვათ, გავწმინდა, ძალიან გამიჭირდა სხვათა შორის, ხელებიც მეტკინა, მაგრამ საერთო ჯამში ლამაზად არის. მაგრამ ჩემი მეუღლემ სჭირდება, რომ გაიფხიკოს არის ადგილები, რომელიც მე ვერ მოვწმინდე. და მაგას ახლა პერიოდში, ზაფხულის პერიოდში ვერ მოხერხდება, რა თქმა უნდა, და შემდეგ ნელ-ნელა ესე გავწმინდავთ. ხო, ну 780 ლარზე 0 ხო არ არის ზედმეტი მიწერა ჩემ მეუღლემ და უთხრა რომ არაო მესმისო ისეო ასეო, ну ჩვენი ფასი არის ესეთიო. ну ძალიან კარგი მეთქი თქვენი ფასია იყოს, მაშინ ჩვენ არ მინდა ეს მომსახურება მეთქი და დავასრულეთ აქვე. მოვედი სახლში იმ დღეს თეთრეული გამოცვალით იატაკი მოვწმინდეთ და დავიცინეთ ყველამ ერთად ერთ ლოგინზე. მე ყოველ დღე ეტაპობრივად ხან იმას ვალაგებდი, ხან ამას ვალაგებდი, ხან იმას ვაკეთებდი იქეთ-აქეთ და ну ძალიან ბევრი რაღაც. დღემდე ახლა ვაკეთებ. არის ერთი ოთახია, რომელიც საერთოდ არ მომიკედიებია ხელი და ერთადერთი მაქვს კიდე პრობლემა წასაცმელებზე. მინდა გავაკეთო გადახარისხება, მინდა რაღაც ძველი წასაცმელები წავიღოს სამტრედიაში და რაც ესე ვთქვათ გაფუჭებულია, გადავყარო და სათამაშოებზე მინდა კიდე გადახარისხება გავაკეთო, სამტრედიაში მინდა წავიღო, იმიტომ რომ ნახევარი სათამაშოებს მიჩვენე იქ იყოს ითამაშოს ბავშვი და აქ იქნება ცოტა იმდენად რომელიც უყვართ ესე ვთქვათ ხშირად არ მინდა რომ ესე ყველგან ეყაროს სათამაშოები ან ნახევარ შევუნახავ ნახევარი ექნება იმიტომ რომ ვიღლები ძალიან სათამაშოებით თუნდაც ესე დალაგების ეხლა ალისას სულ როდესაც ვეუბნები სათამაშო დალაგე შენც დამეხმარე ესე ვაკეთებ სათამაშოების დალაგებას მეტი ისე სხვანაირად რომ თვითონ ადგეს და დაალაგოს ისე არ ხდება ну მოკლედ ესე ჩავასრულეთ შემდეგ ეტაპობრივად შევეჩვიე აქ ეხლა გითხრათ რომ მაღაზიები ვიცი და ქვევით ვიცი სად რა იყიდება და როგორ არაფერი არ ვიცი საერთოდ კალიასკით გასული ვიყავი მგონი 3 ჯერ მეტი არა, იმიტომ რომ სულ სახში ვარ და ვაკეთებ საქმეს. და მინდა რა თქმა უნდა იქ რო ცხოვრობდით, ორბი პლაზაში ცხოვრობდით, ყველაფერი ასე ვთქვათ, ვისწავლე იქაც მახსოვს ბაკურიანი და რო გადმოვედი, იქაც ძალიან მიჭირდა, გზაში გადასვლა, ყველაფერზე მიჭირდა იქაც. იქაც შევეჩვიე და ვფიქრობ, რომ აქაც ადვილად შევეჩვევი, რა თქმა უნდა, ყველაფერი შეჩვევაზეა. და რა ვიცი, გადასვლა, გადმოსვლაზე ბევრი მანქანებია კი
მინდა რომ ბავშვებთან ერთად გავიდე, სასეირნოდ გავიყვანო და რავი, თქვენც რო წავალ, აუცილებლად თქვენც წაგიყვანთ. ხო. მაღაზიები არის ბევრი ახლოს, ისეთი მაღაზია, მაგრამ მე მირჩევნია ისეთ მაღაზიაში შესვლა, აი ყველაფერი რო იყიდება. და ბაზრობაც ახლოს არის ზოგადად. ნახოთ, როგორანაირად მინდა შევეგუო ყველაფერს და თქვენც მე შემდეგ ნელ-ნელა გაგიზიარებთ ამასაც. რაც შეეხება ჩემს კურსს, ნამდვილად საერთოდ არ მაქვს დრო, არ მაქვს ეხლა ის სიტუაცია, რომ ავიყვანო მოსწავლეები და გეტყვით იმას, რომ ძალიან რთული ყოფილა, ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე, რომ ასწავლო სხვას, კი არა, სრულების დაფაშექმნას. ძალიან რთული ყოფილა, მაგრამ დამრჩა ნეოგრაფიკის დახატვა ზოგ მოსწავლესთან, რომელიც საერთოდ არ მიმიწერია და ჩემი მაყურებლებიც არიან. და მინდა თუ უყურებთ ამ ვიდეოს, იცოდეთ, რომ სექტემბერში დაგიკავშირდებით, იმიტომ რომ ეხლა მართლაც არ ცალია, 6-ის მერე მუშაობ, 6-მდე ბავშვებთან ერთად ვარ და ხმაურის დროს ვერაფერს ვერ დავხატავთ, ვერც ისწავლით და ვიდეოც რო ჩავწერო, იმისი დროც არ მაქვს. ამიტომ იცოდეთ ესეთი სიტუაცია, მაგრამ არაუშავს სექტემბერში დაგიკავშირდებით სათითაოდ, ვინცაც დამრჩით და გასწავლით. რაც შეეხება კურსის გაგრძელებას, არ ვიცი ჯერ როდის იქნება, უნდა განვაახლო, უნდა შეცვალო ყველაფერი და მერე, როდესაც გადავწყვეტ, აუცილებლად გამოვაცხადებ. ესეც ესე ვთქვა ჩავასრულე, ახლა გაგესაუბრეთ. მანამდე ჩემი თმებიც გაშრა ალბათ. მაგრამ გასაშროები მაქვს კიდე. ხო, ჩემო თბილებო. ძალიან მაინტერესებს როგორ მოგან ჩემი ბლოგები, შეგიძლიათ კომენტარის სახით დამიწეროთ, თუ რამე გაინტერესებთ მკითხეთ და ასე შემდეგ. ყველას უდიდესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, ვინც უყურებთ ჩემს ვიდეოს, ვინც მილაიქებთ, ვინც მიკომენტარებთ და ვინც იწერთ ჩემს არ. უდიდესი მადლობა თითოეულთაგანს, ჩემო თბილებო. ძალიან მახარებთ და ძალიან მაბედნიერებთ. და მინდა რომ სულ ჩემს გვერდში იყოთ. ცოტა დასაწყისისთვის რაღაცეები მან გადაღებული, იმას ჩავურთავ გუშინ. აბანო გავხეხე ის ცოტა კადრები გადაგიღეთ, ბავშვების ოთახი დავალაგე და ესეთი კადრები არის ცოტა. და შემდეგ იქნება ეს საუბარი. იმედია მოგეწონებათ, იმედია კითხვებს დამისვენთ და იმედია იაქტიურებთ ამ ვიდეოზეც. გაკოცეთ ყველას. ძალიან მიყვარხართ ჩემო თბილებო. ნახვამდის.